Sen Dígalo, Sen Gaku, Sen Mago, Upalo, da Gevedere, Sen Gerto, Sen. Paula Zminda, Same Bao. Chegi o tebi tu khmardi, Bonani da Mkhela, Sen. Srulian Sakartveli, da Povelni Kartveli. ჯარისკაცებმა რომ ჯვარსაცვეს სიესო, აიღეს მისი სამოსელი და გაყვეს ოთხ ნაწილად. ესე იგი გარეშე სამოსელი. თითოეულ ჯარისკაცს გამოდის რომ ოთხმა ჯარისკაცმა გაინაწილა ოთხ ნაწილად. შეხვდა თავისი წილი და კვარტი. Кварти, როგორც სულხან ორბელიანი განმარტავს, სულხან საბა ორბელიანი არის პერანგი. უკერველი, ანუ ერთიანად მოქსოვილი. აი ხალემა იციან ერთიანად მოქსოვილი და იმას თუ გაჭრის, სულ დაირღვევა. ერთიანა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ იყო ერთიანად მოქსოვილი. Кварти, თან ნახეთ ბიბლიაში არც ერთი სიტყვა ზედმეტი არ არის. Кварти არ იყო შეკერილი თავიდან ბოლომდე, ანუ ერთიანად, მთლიანად ნაქსოვი იყო. ჩვენ ალბათ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ კვარტი არის მაინც და მაინც საქართველოს. რატო არ არის მაგალითად იტალიაში, რუსეთში? აი რა ხელა რუსეთი, ხო დედამიწის მეექვსედია, რატო არ არის? რატო არ არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ავსტრალიაში, ევროპა, აზია, აფრიკა, რა ვიცი? რატო ამ პატარა ქვეყანაში, რომელიც სულ უფრო და უფრო პატარა ხდება? მაგრამ კვარტი არის საქართველოს გულში, ცხეთაში. აი ამაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ. რატო მინება უფალმა, რომ კვარტი ყოფილიყო მაინც და მაინც საქართველოში? და რას ნიშნავს ის, რომ იგი არის ერთიანად მოქსოვილი? და რატომ ვერ დაინაწილეს იგი ჯარისკაცებმა? ეხლა ნახეთ, რას ეუბნებიან ერთმანეთს. გარკვეული კეთილგონიერება ჰქონიათ ამ ჯარისკაცებს, მიუხედავად იმისა, რომ გულსასტიკი ადამიანები იყვნენ, მრავალ ომებში ნამყოფნი, მათთვის შენდობა, დანდობა და ასე შემდეგ არაფერს წარმოადგენდა. როცა ქრისტე იტანჯებოდა, ისინი ქვემოთ ჭამდნენ, სვავდნენ და თან მის შესამოსელს ინაწილებდნენ. იმიტომ კი არა, რომ მათთვის რაიმეგვარ სიწმინდეს წარმოადგენდა, როგორ თეოდორე სტუმდიელი ერთ-ერთი წმინდა მამა განმარტავს, არამედ კიდე უფრო მეტად, რომ დაეცინათ და აბუჩათ აეგდოთ იგი და კიდე უფრო მეტი ტკივილი მიეყენებინათ მისთვის. ერთმანეთს უთხრეს, ნუ დავხევ, წილი ვყაროთ მასზე, ვნახოთ ვის შეხვდება. აი აქ იყვნენ სხვათა შორის ამ დროს ელიოზი და ლუნგინოზი, რომლებიც საქართველოდან ჩავიდნენ, რადგან იყო ებრაელთა ყველაზე დიდი დღესასწაული პასექი, პარასკევი, და დედამიწის ყოველი კუთხიდან ებრაელები ჩადიოდნენ ხოლმე ამ დღესასწაულზე მონაწილეობის მისაღებად და იმ სასწაულების შესახებ, რასაც ქრისტე იქმოდა. ბუნებრივია, რომ მრავალ ქვეყანაში გახმაურდა და ხმა ამის შესახებ მისვლა საქართველოსაც და საქართველოში მოგეხსენებად ცხოვრობდნენ ებრაელები მეექვსე საუკუნიდან ქრისტეს შობამდე, როდესაც ნაბუქოდონოსორის მიერ დაპყრობის შემდგომ, როდესაც შეიჭრა იუდეელთა შორის მრავალმა ებრაელმა თავშესაფარი სწორედ საქართველოში პოვა და ყველაზე განსაცვიფრებელი ის გახლავ, ყველაზე საკვირველი ღვთის საიდუმლო განგებულობა ჰქვია ამას წმინდა მამათა ენაზე, რომ იერემია წინასწარმეტყველის მოწაფეები მისი კურთხევი მოდიან საქართველოში და მოაქვთ ყველაზე დიდი სიწმინდე ძველი აღთქმის რჩეული ერისა
ხალენი ილია წინასარ მეტყველისა. ეს იყო უდიდესი სიწმინდე ჟულის კიდობანის შემდგომ, ჟულის კიდობანისა, რომელიც მეექვსე საუკუნეში დაიკარგა. და არსებობს ასეთი გადმოცემა, რომ მეორედ მოსვლის წინ ისრაელი ერი კვლავ იპოვის ჟულის ამ კიდობას, რომელიც დამალეს მაშინ, რომ არ განძარცულიყო იგი, რომელშიც იყო ის ათი მცნება უფალმა, რომ მისა მოსე წინასწარმეტყველის ხელით, რომელზედაც ორი ქერუბიმი იყო ეს გამოსახული, ერთმანეთს უყურებდნენ და ღმერთი ქერუბიმებს შორის ეცხადებოდა ხოლმე მოსე წინასწარმეტყველს და ასა როგორ ეცხადებოდა ჩვენ არ ვიცით. და ასწავლიდა რა უნდა ესწავლებინა ხალხისთვის. ეს ისეთი დიდი სიწმინდე იყო ჟულის კიდობანი, რომ ისრაელი ერი შეღაღადებდა ხოლმე ღმერთს, ღმერთი ჩვენთან არს, რადგან ჟულის კიდობანი ჩვენთან არის. და ჭეშმარიტად, ეს უდიდესი სიწმინდე ნიშანი იყო ღმერთის ისრაელ ერთთან ყოფობისა. ერთხელ როდესაც ფილისტიმელებმა ჟულის კიდობანი გაიტაცეს, ატირდა ისრაელი ერი და გოდებდა წლების განმავლობაში, ჟულის კიდობანი წაღებულია და ღმერთი განგვეშორა ჩვენ. ხედავ, სიწმინდეების ფლობას რა მნიშვნელობა ჰქონია და რატომ არ ეგების საქართველოდან ჩვენთვის სიწმინდეების გატანა. და რატომ დაუშვა უფალმა, რომ უფლის კვართი მიწის ზემოთ კი არ ყოფილიყო, რადგან იცოდა როგორი ქართველობანი ქართველთა თაობები მოვიდოდნენ შამიდან ჟამზე, რომლებიც ბევრამეს გაჰყიდნენ და უფლის კვართს ხო შეფასება არ აქვს საერთოდ, შეუფასებელია. ჯურის შემდგომ ყველაზე დიდი სიწმინდე არის უფლის კვართი. ეს ის უფლის კვართია, რომელიც ყოვლადწმინდა მარიამ ღვთისმშობელმა, როდესაც ორსულად იყო, თავისი ყოვლა დუბიწო და უნატიფესი თითებით მოუქსოვა იესოს. და ეს პერანგი, ანუ კვართი, ქრისტესთან ერთად იზრდებოდა. და როდესაც ქრისტე გოლგოთის გზას მიუყვებოდა, აი ეს პერანგი ემოსა მას, და ეს პერანგი ქრისტეს ყოვლა წმინდა და მაცხოვნებელი სისხლით არის გაჟღენთილი. და ეს კვართი საქართველოს გულში, ცხეთაში, სვეტიცხოვლის ფსკერზია დაკრძალული. ამ კვართიდან უხილავად მადლი მოეფინება სრულიად საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და ეს კვართი აერთიანებს ყველა ეკლესიას საქართველოსას. კვართი აკავშირებს და აერთიანებს მცხეთას იერუსალიმთან და კვართის ფლობის გამო ეწოდება სწორედ საქართველოს ცხეთას მეორე იერუსალიმი. და როდესაც სამწუხაროდ დადგება ჟამი და იერუსალიმი იავარქმნილი იქნება, ჭეშმარიტი იერუსალიმი, ანუ მშვიდობის ქალაქი, ღვთის ქალაქი იქნება ცხეთა. და შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ იერემია წინასწარმეტყველის კურთხევით შემოსულმა მოწაფეებმა შემოაბრძანეს რა უდიდესი სიწმინდე. რატომ აკურთხა საქართველოში რომ შემოედანა? რა, სხვა ქვეყნები არის ხო? და იერემია წინასწარმეტყველი, რომელიც სულიწმინდის მადლით ქადაგებდა და სულიწმინდის მადლი ედგა და ღმერთი მისი პირით მეტყველებდა, ღვთისგან არიცოდა სად უნდა დაფლულიყო კვართი უფლისა, მანამდე ვიდრე სამყაროში იქნებოდა? და ხალენი, ეს იყო ისეთივე წინამორბედი უფლის კვართისა, როგორც ასეთი შედარება რომ ვიხმაროთ, იოანე წინამორბედი იყო წინამორბედი და წინასწარმეტყველი ჩვენი მაცხოვრისა, უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტეს. მაშასადამე ჟულის კიდობანი დაკარგულია. მაგრამ აჰა, 2000 წელია უკვე
რაც კვარტი უფლის არ განშორებია საქართველოს, რაც ნიშანია ღმერთის ჩვენთან ყოფობისა. ჭეშმარიტად ჩვენთან არს ღმერთი და იქნება ვიდრე აღსასრულამდე ქვეყნიერებისა. ეხლა რას ნიშნავს ის, რომ კვარც ფლობს საქართველო? დიდი სიწმინდეა, მაგრამ რა სიმბოლური მნიშვნელობა აქვს მას? რა სულიერი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს? აი მაგალითად, რატომ არ აქვს დიდი მნიშვნელობა ეს ოთხი ნაწილი, რომ დაინაწილეს? სად არის ეს ოთხი ნაწილი მიმოფანტული? და რატოა მთელი ქრისტიანული სამყარო კონცენტრირებული მაინც და მაინც უფლის კვარცზე? ეს რომ გავიგოთ, ჩვენ უნდა შევისწავლოთ წმინდა მამები რას გვასწავლიან. და აი უდიდესი მამები ისეთები როგორებიც არიან ბურჯი მართლმადიდებლობისა, წმინდა მაქსიმე აღმსარებელი, რომელიც ხათაშორის ლეჩხუმშია დაგძალული, დევნილი მოწამებრივი ტანჯული ცხოვრების გამო ქრისტესათვის. მაქსიმე აღმსარებელი, რომელმაც იხსნა მართლმადიდებლობა თავის დროზე. ნახეთ რას ამბობს, რას ამბობენ ეს მამები, რომლებიც ის ქვეყანა, რომელიც ფლობს უფლის კვარც, რომელიც მთლიანი და დაუნაწევრებელია, ერთიანად მოქსოვილია, ანუ იმავე მდგომარეობაშია, რომელ მდგომარეობაშიც ეცვა იესო ქრისტეს, ემოსა იესო ქრისტეს. ეს არის სიმბოლო ერთიანი დაუნაწევრებელი მთლიანი მართლმადიდებლობისა. და ის ქვეყანა, რომელიც ფლობს უფლის კვარც, შემნახავი იქნება არამარტო უფლის კვარცისა, არამედ მართლმადიდებლობისა, იმ სიწმინდით, იმ შეუცვლელობით, იმ შეურყვნელობით, იმ მთლიანობით, როგორც ის უფალმა უქადაგა მოციქულებს და მოციქულთა მეშვეობით დღეიდელ დღემდე ინახავს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია. გამომდინარე აქედან, როგორც პატრიარქმა ერთ-ერთ ხადაგებაში თქვა, საქართველოს უპირველესი მისია სწორედ ეს გახლავთ, მართლმადიდებლობის დაცვა, რადგან ხსნა მართლმადიდებლობის გარეშე შეუძლებელია. რადგან ღმერთი მხოლოდ იქ არის, სადაც მართლმადიდებლობაა. სადაც არ არის მართლმადიდებლობა, იქ არ არის ღმერთი, იქ არ არის ჭეშმარიტება, იქ არ არის სულიწმინდა. და ნიშნად იმისა, რომ მხოლოდ მართლმადიდებლობაშია ჭეშმარიტება, ყოველ აღდგომის წინა დღეს, დიდ შაბათს, გადმოდის მადლის სულიწმინდისა ღვთაებრივი ცეცხლი იმ სამი პირობის აღსრულების შემთხვევაში, რომელთა შესახებ მე თქვენ მოგახსენეთ ჩარშან და მოკლედ კიდევ ერთხელ გავიმეორებ. როდესაც ლოცულობს უფლის სამარხთან სამდგომო ტაძარში მართლმადიდებელი მღვდელმთავარი, როდესაც კედრონის ველიდან, რომელიც 17 კილომეტრის მანძილით არის იერუსალიმიდან დაცილებული, მოდიან ისიხასტი ბერები მართლმადიდებელნი, როდესაც მართლმადიდებელი არაბები შემოდიან იმ ხმაურიანი ლოცვით, რაც გინახავთ თქვენ ტელევიზიის მეშვეობით მაინც, აი როდესაც სამი ეს პირობა სრულდება, ანუ როდესაც მართლმადიდებელი უდელთავარი, მართლმადიდებელი ბერები, მართლმადიდებელი არაბები ერთად ლოცულობენ, მაშინ ხდება სასწაული ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლა, რომელიმე ამ პირობის შეუსრულებლობის შემთხვევაში სულიწმინდის მადლი არ გადმოდის. მაგალითად, რომ მივიდეს რომელიმე არამართლმადიდებელი მღვდელმთავარი, არ ჩამოხვდება ეხლა ამ კონფესიებს და აღმსარებლობებს, შვიდი წუთი კი არა, მთელი ცხოვრება რო ილოცოს, მასზე არ გადმოვა მადლი სულიწმინდისა, იმიტომ რომ ღმერთი არ არის იქ, სადაც მართლმადიდებლობა არ არის. და ამის ისტორიები ჩვენ ვიცით არაერთი. მაგალითად, როდესაც ერთ-ერთი
პაპი შევიდა, კარი დაკეტეს გარედან, ამ დროს მართლმადებელი მღვდელმთავარი თავის მრევლთან ერთად უვლის ტაძარ სამგზის, რატო უვლით ხოლმე ტაძარ სამგზის? როდესაც ედემის კარი, ასე ვთქვათ, ჩაიკეტა ადამ და ევასათვის და მათ განიცადეს რა დაკარგეს, ისინი სინანული და ცრემლებით უვლიდნენ ედემ ბაღს. ჩვენც როცა ტაძარში მივდივართ ხოლმე, სამგზის შემოვლით ხოლმე ტაძარს, ამით გამოვხატავთ ჩვენ სინანულს იმის გამო, რომ დავკარგეთ სამოთხე და ჩვენი მიწიური ცხოვრების შინაარსი გახდა დაკარგული სამოთხის დაბრუნება, რომელსაც ქრისტეს მიერ აუცილებლად დავიბრუნებთ. ამიტომ ფლობთ რა კვარცს, კვარცის ფლობა ეს არის ნიშანი იმისა, რომ ღმერთი არის ჩვენთან. და თუ ღმერთი ჩვენთან არის, ვინ არის ჩვენი წინააღმდგომი? ჩვენიერი გადარჩება. და ჩვენიერი გადარჩება ღვთის მეშვეობით. და ეს ჭეშმარიტად ასე მოხდება. როგორც ლაზარე მოკვდა 4 დღის შემდეგ, უკვე ყროდა მისი სხეული, როგორც ახარებაში წერია, ყროდაღა, იმიტომ რომ იხსნება ადამიანის სხეული, ხო? რომ დარწმუნებულიყვნენ ადამიანები, რომ იგი ჭეშმარიტად მოკვდა და არ დაიძინა, და როდესაც გრძალავდნენ გამოქვაბულში, მიუხედავად ამისა, რომ ქვას ლოცს ააფარებდნენ ხოლმე, ახალ დაგრძალვას ყველამ ხო იცოდა, ეხა ვინ წყდებოდა, ეხა სოფელში ხო ყველამეც ის ან ქალაქში ვინ მოკვდება, ხო? ნიუ-იორკი ხო არ არის და მექსიკო და ტოკიო 30 მილიონი და 25 მილიონი ადამიანი რო ცხოვრობს და მეზობლები რომ არ იცნობენ ერთმანეთს. და იმ ადგილას აღარ გაევლიდნენ ხოლმე, იმიტომ რომ საშინელი სუნი გამოდიოდა ხრწნის. აი როცა ადამიანები კარგად დარწმუნდნენ ბეთანიაში, რომ ლაზარე მოკვდა, ქრისტეს სწორედ მეოთხე დღეს აღადგეს ლაზარეს. და როგორ აღადგეს? მოუწოდებს მოწაფეებს ლოდი გადააგორონ და დაუძახებს: ლაზარე, გამოდი გარეთ. და საფენებს შეხვეული ლაზარე გამოვა გარეთ და მოციქულებს ეტყვის: შეხვევით, შეხსენით სახოვები, გაუშვით იაროს. წინა მამები ამ ადგილს ასეც განმარტავენ, მრავალი განმარტება აქვს, ერთ-ერთი კარგი განმარტება ეს გახლავთ, რომ ლაზარე ამავე დროს თითოული ჩვენთაგანი ვართ, როცა მკვდრები ვართ ცოდვებში და ცოდვების აკლდამაში ვწევართ. როდესაც საფენები გვახვევია ცოდვების და ვერაფერს ვერ ვხედავ. აი როდესაც მოდის უფალი ერთხელა ჩვენ ცხოვრებაში ან ჩემი მეშვეობით ან განსაცდელის მეშვეობით დაგიძახებს: აკაკი, გამოდი გარეთ, გაიღვიძე და აღსდგები. მაგრამ საფენები ცოდვებისა ისევ გახვევია, ღმერთი მერე გიგზავნის მოციქულებს, ანუ მღვდლებს. და აღსარებაში ისინი შემოხსნიან ამ საფენებს და გაუშვი იაროს, ანუ ქრისტეს გზით მიდიხარ. ლაზარე საქართველოა, ჩემო ძვირფასებო, დადგება დრო, როდესაც კაცობრიობა იფიქრებს, რომ საქართველო აღარ არსებობს. შეიძლება ის რუკაზეც აღარ ჩანდეს და დარწმუნდებიან, რომ ეს არარსებული ქვეყანაა. როდესაც დარწმუნდებიან, რომ როგორც ლაზარე ისე მოკვდა საქართველო, სულიერად და ზნეობრივად კვდება, ფაქტიურად რიცხობრივად, დემოგრაფიულად ისეთ რა მდგომარეობაც არის, რომ დარწმუნდნენ ადამიანები, რომ რომელიმე ადამიანმა კი არ აღადგინა, თუნდაც ყველაზე დიადმა, არამედ ღმერთმა, და ღმერთი ადიდოს მთელმა მსოფლიომ, ამ სასწაულს მსოფლიოსთვისაც მოახდენს. აი როგორც ლაზარეს, 4 დღის ლაზარეს დაუძახა, რომელიც ყროდაღა, ლაზარე, გამოდი გარეთ და გამოვიდა, ასევე დადგება ჟამი, როდესაც ქრისტე ღმერთი საქართველოს იმ ცოდვების, იმ უზნეობის, ზნეობრივი აღვირახცილობისა და გარყვნილების აკლდამაში, რომელშიც იხრწნება, დღეს მოუხმობს და დაუძახებს: საქართველო, გამოდი გარეთ, აღსდე. და აღსდგება საქართველო. აღსდგება საქართველო და ქრისტე ყველა ქართველის გულში დაიკავებს თავის კუთვნილ ადგილს.
ეს რომ ასე მოხდეს, ამისთვის საჭიროა კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ამით დავასრულებ ჩვენს დღევანდელ საუბარს, კიდევ უფრო მძლავრად გამოვიბათ ეს ორი ფრთა ლოცვისა და მარხვისა, რათა შევძლოთ როგორც ფრინველი ჰაეროვან კამარაში, ისე ავფრინდეთ ცათაშინა, სადაც ყველანი ერთად ვადიდებ მამასა და ძესა და წმინდა სასულსა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.